პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ სალათის ფურცალი, რომ არ დარჩეს ბაქტერიები. ეს გაეცხიდეთ და ეგრე გადავალე. ასევე უნდა გავაკეთოთ ჩილბოსტნეული კიდე. ჯერი უნდა მოაყენოთ, იმიტომ რომ არ გვჭირდება. იპი! ნახონდის. ეხლა უნდა გავაკეთოთ პატარ-პატარ ნაწილებად. სალათი არის სასარგებლო ძალიან და შეიცავს B ვიტამინს, C ვიტამინს და 1000 და მრავალ ვიტამინებს. და ზოგჯერ მე ისტორია გვყავს. სარკის ფურცელი მოათავსოთ თაში. ეს კი არის ჯამში. დიდი თუ გაქვთ. მართალია მე არ მიყვარს პომიდორი, მაგრამ ძალიან ბევრი ვიტამინი შეიცავს A, B, K და მრავალი ვიტამინები. და ეს წნევასაც გაწუხებს, წნევასაც არეგულირებს. ეხლა თვლით კიტრს. კიტრი მე არ ვიცი, თან არ მიყვარს. საქმე კარგად ვთვლის. კიტრი ძალიან სასარგებლო ბოსტნეულია და სხვადასხვა ორგანიზმებისთვის არის ძალიან სასარგებლო და სხვადასხვა კიტრის კოსმეტოლოგიაშიც კი იყენებენ. ეხლა დავამატოთ ჩვენი ვიტამინების ბუკეტი. სანამ დავჭრიდეთ, უნდა ვაგორიანოთ ეს. იმიტომ რომ წვენი გამოვიდეს კარგად. ლიმონი შეიცავს ძალიან ბევრ ვიტამინს და ციტრუსია. ახლა კი მოვასხათ კახურის ზეთი და ძმარი გემოვნები. მე უნდა მოვაყარო სვანური მარილი, იმიტომ რომ ძალიან არომატულია და მე სვანური მარილი მაქვს და ხოდეშიც მიყვარს და ვაყენებ. Good.